უფალო, რატომ ხდება ამ ქვეყნამდენი ბოროტება და უსამართლობა? დიდრები მეტად მდიდრდებიან სხვების ხარჯზე და უდანაშაულო ადამიანები იღუპებიან. ღმერთო, გევედრები, მაჩვენე შენი სამართალი. ნუ გეშინია, ღმერთმა შეისმინა შენი ლოცვა და მე დაგეხმარები იხილო ღვთის სამართალი, რომლის მხოლოდ მცირე ნაწილს ხედავთ თქვენ, ადამიანები. იყავი აქ, რომ ვერავინ შეგნიშნოს და დააკვირდი მოვლენებს. სად არის ჩემი ფული? ახლავე დამიბრუნე. არ მინახავს ბატონო თქვენი ფული. ღმერთო, რატომ დაუშვი ეს დიდი უსამართლობა? ნუ განსჯი შენი გონებით მოვლენებს. ის მდიდარი კაცი ძალიან ბოროტი იყო, უსამართლოდ ექცეოდა ყველას და მოტყუებით ართმევდა გაჭირვებულებს ფულს. ხოლო იმ გლეხს ცოლი მძიმე დავატყავდა, მთელი ფული წამლებში ეხარჯებოდა, ვერ ისტუმრებდა აღებულ ვალს და უსახლკაროდ დარჩენა მოუწევდა თავის ოჯახთან ერთად. ღმერთმა ინება მისი გადარჩენა. ამ ფულით ვალსაც დააბრუნებს და ცოლსაც უმკურნალებს. ყველაფერი გასაგებია, მაგრამ იმ გაჭირვებულმა რა დააშავა, რომ ასე უმოწყალოდ სცემეს და მოკლეს კიდეც? რამდენიმე წლის წინ მაგ გაჭირვებულს მის სახლში შეპარული ავაზაკი შემოაკვდა. ამ კაცმა შეინანა და გამუდმებით ევედრებოდა ღმერთს, რომ თავადაც წამებით მოეკლათ, რათა ამგვარად გამოესყიდა თავისი ცოდვა. ღმერთმა შეისმინა მისი ლოცვა და აუსრულა მისი ვედრება. და ის მდიდარი, რომ ასეთ მძიმე ცოდვაში ჩავარდა, ეს რატომ გადაუშვა ღმერთმა? ამ მდიდარს ამის გამო ძალიან შეეშინდა. მან შეინანა თავისი დიდი ცოდვა, რომ უდანაშაულო ადამიანი მოკლა. ამიტომ მთელი თავისი ქონება ღატაკებს დაურიგა, ბერა დაღიკვეცა და განუწყვეტლივ ღმერთს ევედრებოდა, რომ მიტევებოდა თავისი ცოდვა. ასე რომ, ერთი არას ხედავს ადამიანი და სულ სხვა ჭეშმარიტი სამართალი, რომელსაც აღასრულებს ღმერთი. ღმერთო კაცთმოყვარეო, შენ ჭეშმარიტად მოწყალე ხარ და ყოველივეს განაგებ. შეეწევი გაჭირვებულებს და სასუფევლისკენ მიმავალ გზაზე აყენებ ადამიანებს. დიდება შენდა ღმერთო ჩვენო, დიდება შენდა.